რუსთავის საკრებულოში სხდომა ხმაურის ფონზე მიმდინარეობს. წარმომადგენლობით ორგანოში ხმაური და სიტყვარი დაპირისპირება იყო. საკრებულოში ქართული ოსნების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობისა და გახარიას პარტიის ალიანსი ცდილობს 2023 წელს დაგეგმილი პროექტების განხორციელებას ხელი შეუშალონ. რადიკალებმა სხდომა, სადაც ქალაქის მერი ნინო ლაცაბიძე 2023 წლის ბიუჯეტის პროექტს წარადგენდა, პროტესტის ნიშნად დატოვეს. რუსთავის 2023 წლის ბიუჯეტი 87 მილიონი ლარით განისაზღვრა, სადაც მთავარი პრიორიტეტად სოციალური ინფრასტრუქტურული და განათლების მიმართულებით გათვალისწინებული პროგრამებია. გაიქცნენ და დატოვეს ხდომა. ეს ადამიანები ესე გაურბია მთელი წლის განმავლობაში ყველა იმ პრობლემას, იმ პრობლემის მოგვარებას, რომელიც ქალაქში გვაქვს. დღესაც ჩვენს მიერ მომზადებული ბიუჯეტი, რომელიც მოსახლეობასთან ერთად შევიმუშავეთ, არსებული რესურსის ფარგლებში, რა თქმა უნდა, არის შემოტანილი საკრებულოში და ამაზეც კი უარს ამბობენ. აქედანაც კი გარბიან ეს ადამიანები, რაც ძალიან სამწუხაროა. მე იმეც ვიტოვებ, არ ვიცი, თქო საკრებულოს ოპოზიციურ ნაწილს, რომ დაბრუნდნენ სხდომაზე, რათა ჩვენ შევძლოთ ჩვენი ქალაქისთვის პრიორიტეტების დამტკიცება, იმ დოკუმენტის დამტკიცება, რომელსაც ელოდება ძალიან ბევრი რუსთაველი.